Arsebobs toara kveganashi pandemiis morigit alghis realuri saptxe. Sakartveloshi COVID-19 shemtkhovebis raodenoba izrdeba. Bolo erti kviris ganmalobashi dgheshi 300-amde shemtkhova aris dafiksirebuli gazrdilia hospitalizatsiis machonebelits. Bolo erti tvis ganmalobashi msoplioshi COVID-19 shemtkhovebis zrda sheinishneba aghmochenilia omikronis akhali kvevarianti igive eirisi. Nina Machabeli esaubra specialistebs da akhla is ganagrzobs temaze saubars pirdapir etershi. Nina, ras ambobens specialistebi virusis akhal shtamtan dakavshirebit khom ar aris kveganashi ukve dafiksirebuli. COVID-19-ის ერთ-ერთი შტამის ომიკრონის ახალი ქვევარიანტი EG5 იგივე ერისის საქართველოში ჯერჯერობით არ ფიქსირდება. ყოველ შემთხვევაში ოფიციალური პირები მუტაცია განცდილი ახალი ვირუსით დაავადებულების შესახებ ინფორმაციას არ ადასტურებენ. ახალი შტამი კი მსოფლიოს 50-ზე მეტ ქვეყანაში უკვე გვხვდება. მასაც ისევე როგორც სხვა შტამებს მაღალი ტემპერატურა, ყელის ტკივილი და სწრაფი გავრცელება ახასიათებს. ექსპერტების განმარტებით COVID-ის ახალი შტამები პერიოდულად გამოჩნდება და ამაში საშიში არაფერია. Მტკიცებით COVID-19-ს უკვე ვირუსის სახე აქვს, თუმცა რისკ ჯგუფებისთვის მაინც საფრთხეს წარმოადგენს. ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგიზ ცერცვაძის განმარტებით, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ყოველდღიურად COVID-ის 300-ამდე ახალი შემთხვევა ვლინდებოდა, თუმცა ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ახალი შემთხვევები ოფიციალურ სტატისტიკაზე გაცილებით მეტი არადგან. მოსახლეობის ნაწილი მათი თქმით PCR ტესტს ფაქტობრივად აღარ იტარებს. ცერცვაძის განცხადების საფუძველზე გაზრდილია ჰოსპიტალიზაციის შემთხვევა. Am fost specialistები ჯანდაცვის სამინისტროში არსებულ პრობლემებზე საუბრობენ და ამტკიცებენ, რომ პანდემიის პირობებშიც კი სამინისტროში ვერაფერი ისწავლეს, რადგან მათივე ამტკიცებით ნებისმიერ ახალ გამოწვევას ამ ეტაპზე ჯანდაცვის სფერო კვლავ მოუმზადებელი შეხვდება. Გარკვეულის და არის COVID ინფიცირებულებს, თუმცა პანდემიის პოტენციალი ამას არ აქვს. ის არის ომიკრონის ვარიანტი, რომელიც ხასიათება პრინციპში სტანდარტული მიმდინარეობით, თუმცა ოდნავ სწრაფი გავრცელებით. ღონისძიებები არის იგივე, რა თქმა უნდა, იდეალური გამოსავალი არის ვაქცინაცია. განსაკუთრებული რისკის ქვეშ არიან 70 წელს გადაცილებული და ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანები. საგანგაშო ის არის, რა ხდება საქართველოში. ის მიუხედავად ბატონმა ცერცვაძემ ძალიან იტრება ხოლმე ჩვენ მზად, არაფრის მზად არა ვარ. Arapeli ar არის გაწერილი. Პირველადი ჯანდაცვა როგორც არ არსებობდა, ისე არ არსებობს, რომელიც არის ძირითადი მარეგულირებელი ფაქტორი იმისი, რომ არ მოხდეს აფეთქება. საავადმყოფოებში მხოლოდ 50%-ს უფინანსებენ იმ შემთხვევაში, თუ თქვა თანხლებად COVID-ი აღმოცენდათ. კლინიკებიც ისევ და ისევ არ არიან მზად იმისათვის, რომ მოუვარონ ესეთ პაციენტებს. დაავადების კონტროლის ცენტრმა დაწარმოს, რა თქმა უნდა, მონიტორინგის საფრთხეების შეფასება, არამარტო ამ შტამის, ზოგადად ნებისმიერი სხვა ინფექციის შემთხვევაში რაც ხდება, მაგრამ ამ წუთას საუბარი რაღაცა განსაკუთრებულ ღონისძიებებზე ან განსაკუთრებულ საფრთხეებზე ფიქრობ არარელევანტურია. Specialistebi pandemiis dabrunebas faktobrivat gamoritskhaven, tumtsa sakartveloshi iseve rogorts msoplioshi bolo periodshi sheinishneba COVID-19-is shemtkhovebis zrdis tendentsia. Miukhedavad imisa, rom amazlis 5 mayis jamtolobis msoplio organizatsiam pandemia dasrulebulat gamoatskhada. Msoplioistvis COVID-19-is pandemia 21 saukunis qvelaze seriozul gamotsvevat kvlavrcheba, romelmats msoplios mashtabit 7 milionamde adamianis tsitsotskhle imskhverpla.